ხელს პირდაპირ მნიშვნელობით იყო იმისთვის გაკეთებული, რისთვისაც გამოიყენა მიხეილ სააკაშვილის 15 ნოემბრის წინ ეთქვა აი კიდევ ერთი დასტური ამბის რომ პიკს ხურავენ და რაღაცა რუსულ რადიოს თქვა პიკი ჩვენ არ დაგვიხურავს ტყუილია და ეს რადიო ჩვენ არ გაგვიხსნია და არ გაგვიკეთებია ტყუილია პიკიც მათ დახურეს და ეს რადიოც მათ შექმნეს.